წელს დაიწყო ქსერქსეს ლაშქრობა ადრეულ გაზაფხულზე. ისინი გადაადგილდებოდნენ ჰელესპონტის მიმართულებით, რა თქმა უნდა. ბერძნები თავიდან ფიქრობდნენ, რომ მათ თქვათ გაემაგრებინათ პოზიციები ტემპეის ველის ვიწრო შესასვლელში, ეს არის ჩრდილოეთ თესალია, და 10,000 კაციანი ლაშქარს გააგზავნეს. თუმცა იმის გამო, რომ თქვათ თესალიელების ღალატის შიშით მათ ეს გეგმა უარყვეს საბოლოოდ და თერმოპილეს ვიწრო ხეობაში გადაწყვიტეს გამაგრება. ეს, როგორც იცით, ეს არის ისე ერთადერთი გზა, რომელიც გადადის თესალიიდან შუა საბერძნეთში. აქ აგებულ იქნა მთელი რიგი თავდაცვითი ნაგებობები და აქ გადაისროლეს 7,000-ზე მეტი ჰოპლიტი, რომელშიც შედიოდა 300 სპარტანელი სათავეში მეფე ლეონიდით. ერთდროულად ძლიერი ბერძნული ფლოტი 250 ტრიერისგან შედგებოდა, რომელიც 250 ტრიერისგან შედგებოდა, იკავებს პოზიციებს ევბეის ჩრდილოეთში არტემისის კონცხთან. და ეს უკვე ამით შემოიხაზა, ასე ვთქვათ, თავდაპირველი ბერძნული ტაქტიკა. ანუ თერმოპილეს თავდაცვა და არტემისიასთან ბრძოლა მიზნად ისახავდა სპარსელების სამხედრო მზადყოფნის შემოწმებას, პირველ რიგში ერთი მხრივ, და მეორე მხრივ შეეკავშირებინა ერთმანეთთან ბერძნული ქალაქები და ამ ბრძოლის შემდეგ უფრო მეტად გაიღვებინათ სიძულვილი მოწინააღმდეგე მტრების წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, ამ გეგმის მიხედვით ჯერ არ იყო საუბარი იმაზე, რომ თქვათ გადამწყვეტი ბრძოლა გაემართათ სპარსელების წინააღმდეგ ან ზღვაზე, ან ასე ვთქვათ, ან ხმელეთზე, რადგან მართლაც რომ ამ შემთხვევაში მაინც ძალიან ჩამორჩებოდა ქსერქსეს უზარმაზარ არმიას ბერძენთა, ასე ვთქვათ, სამხედრო ძალა. უნდა ითქვას, რომ დასახული მიზანი საბოლოო ჯამში მიღწეულ იქნა. უზარმაზარი სპარსული არმია 4 დღის განმავლობაში უტევდა ბერძნულ პოზიციებს თერმოპილესთან. საქმე იქამდე კი მივიდა, რომ სპარსელი მხედრებმა უარი განაცხადეს შემდგომ შეტევებზე. ამიტომ მეფე იძულებული გახდა ეგრეთ წოდებული უკუდავთა ლაშქარი ჩაერთო ამ ბრძოლაში, თუმცა ისინიც უძლურები გახდნენ ბერძნების წინააღმდეგ. იმდენად ჭკვიანი იყო სპარტელთა მეფე ლეონიდე ტაქტიკურად, იმდენად რაციონალურად და მონგებიანად იქცეოდა, რომ სპარსელები ვერაფერს გახდნენ. კონკრეტულად ის მოხერხებულად იყენებდა ადგილობრივ პირობებს და ამიტომაც მან ძალიან ისე კარგად ააგო თავდაცვითი ხაზი. ბერძნები ამ ბრძოლის დროს მანევრირებას მიმართავდნენ, თითქოს უკანიხებდნენ, მაგრამ მერე მოულოდნელად ისე უბრუნდებოდნენ და უტევდნენ უკვე აქეთ სპარსელებს, და ამით გამანადგურებელ, ასე ვთქვათ, დარტყმებს აყენებდნენ შეტევაზე გადმოსულ მოწინააღმდეგეს. თუმცა ქსერქსე, ასე ვთქვათ, საბოლოო სირცხვილისგან იხსნა თესალიელმა მოღალატემ, როგორც ანტიკური ტრადიცია მას აღწერს. მან აჩვენა შემოვლითი გზა სპარსელებს და რადგანაც ნახეს, ვთქვათ,
ბერძნებმა რომ შემდგომი წინააღმდეგობა უკვე ასრს კარგავდა ლეონიდემ ბრძანება გასცა რომ უკან დაეხიათ ჯარის დიდ ნაწილს. თუმცა ადგილზე დარჩნენ სპარტელები, რომლებსაც კანონი უგზავნავდათ ბრძოლის ველის მიტოვებას. და ეს ბრძოლა ყველა კარგად ისიც შევიდა საერთოდ სამხედრო წინააღმდეგობისა და გმირული ბრძოლის ლეგენდებში და ყველა 300-ვე სპარტანელი ამ ბრძოლაში დაიღუპა. Та факт факти იყო რომ